გამარჯობა მეგობრებო, აბა მოდით ვნახოთ ჩვენი wishlist-ი, მანამდე ბევრი ლაიქები და კომენტარები, რა თქმა უნდა, გამომიწერე რომ არ დამკარგო. 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი წავიდა. ერთი დატრიალების შემდეგ ვტოვებთ მარტო ერთ რაღაცას. აბა, პლედები მიყვარს ძალიან, ასე რომ კიდევ ერთხელ დავატრიალოთ, პლედი დავტოვოთ. შემდეგ, ვაუ, რა მაგარი კლაჩია, კლაჩი დავიტოვოთ. კიდევ, 1, 2, 3, 4, 5 იმედია დაალაიქე, ასე რომ შემდეგში 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება. ბოლო მოდელის iPhone-ი, რა თქმა უნდა დავიტოვოთ, იმიტომ რომ ეხლა მაქვს iPhone 12, რა თქმა უნდა 16-იც არ იქნებოდა ცუდი რომ მქონოდა, მაგრამ არა მაქვს. ჯერჯერობით ვერ ვიმეტებ ჩემთვის, ასე რომ დავიტოვოთ iPhone 16 უეჭველი. შემდეგ მაინტერესებს. მტვერსასრუტია? ეგეთი მტვერსასრუტი მინდა თუ არა? სავარაუდოდ მინდა. არ ვიცი, მინდა, ალბათ კი, მინდა. და აბა ვნახოთ კიდევ რა ამოვა. ისე რა არის ეს? არ ვიცი, პანდორაა? პანდორას სამაჯურია? მითხარით აბა ვინც იცის, აი ეს პანდორას სამაჯურია თუ არა. აქედან რომელიმე მოგწონს, მაშინ დამიწერე კომენტარებში და აბა ვნახოთ რამდენია ისეთი, რომელსაც მოეწონა ყველაფერი აქედან. ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამოიწერეთ ჩემი არხი რომ არ დამკარგო, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი მიყვარხარ.